დავით ჯიქია ერთად ვიზრუნოთ რუსთავზე. რუსთავის მთავარ მოედანზე კონცერტი გაიმართა, რომელშიც მონაწილეობა ცნობილმა ქართველმა მომღერლებმა მიიღეს. კონცერტი რუსთაველი მეწარმეების ორგანიზებითა და მხარდაჭერით ჩატარდა. მოედანზე გამართულ კონცერტს ქართული ოცნების მხარდამჭერები შეუერთდნენ, რომელთაც გმირთა მემორიალიდან მოედნამდე ფეხით მსვლელობა გამართეს. კონცერტზე ქართული ოცნების მერობის კანდიდატი დავით ჯიქია იმყოფებოდა. დღესვე ცნობილი გახდა, რომ ხვალ თეატრის უკან მდებარე სკვერში ოცნების რუსთავის მერობის კანდიდატის მხარდასაჭერი კონცერტი გაიმართება. ღონისძიება 8 საათზე დაიწყება. მე ყოველთვის ვგრძნობდი მათ გვერდში დგომას და ამისთვის უხმეს მადლობას ვხდით, მაგრამ დღევანდელი ეს ღონისძიება საკმაოდ სასიამოვნოა, ძალიან კარგია და მე მადლობას გადავხდი ყველა მათგანს ესეთი კარგი მხარდამჭერი ღონისძიებისთვის. მე შემიძლია მეწარმეებს შეპირდე იმას, რომ არავინ მათ არასდროს არ შეაწუხებს. ამას გრძნობენ ისინი ბოლო წელიწადთა და 8 თვის განმავლობაში, რომ არც ერთი სახელმწიფო მოხელე და არ თვითმართველობის ხელმძღვანელი მათთან არ მივა და რაღაცას არ მოთხოვს. ერთადერთი რაც იქნება ჩვენი თხოვნა, ეს არის, რომ მაქსიმალურად მიაქციონ თავიანთ საწარმოების ხელს ყურადღება, რომ მეტი ხალხი დასაქმდეს და ჩემი მხრიდან და ჩვენი მხრიდან მაქსიმალური ყურადღება ის იქნება, რომ მაქსიმალური კომფორტ შევგონთ, იმისა, რომ ამის საშუალება მათ მიეცეთ. გარდა ამისა, მინდა ხვალინდელი ღონისძიებას დავაანონსო, ხვალ კოალიცია ქართული ოცნება რუსთავში მართავს კონცერტს, ეს არის თეატრის უკან და მთელ ყველა რუსთავებს ვთხოვ, რომ აუცილებლად მოგზანდეთ. გადავწყვიტეთ, რომ შევერთებოდით ამ ძალიან დიდ სხვადასხვა ღონისძიებებს, ძალიან დიდ ფორი აქვს ქალაქში და ჩვენი სიტყვა გვეთქვა. მოვიწვიეთ ხალხისათვის საყვარელი მსახიობები, ესტრადის მსახიობები, შემოქმედები, ტატიშვილი და კვაშალის ტანდემი. ჩვენ მუშაობს სამსახურეებს, ჩვენ თანამშრომლებს, ზოგს დრო არ აქვს, ზოგს საშუალება ფილარმონიაში ყველა ვერდადის და ვიფიქრეთ, რომ მოდი რუსთაველებს ერთი ღიმილიანი საღამო მოუწყოთ და სხვადასხვა ხალხი შეკრიბეთ, ჩამოვიყვანეთ, ორგანიზება გაუკეთეთ, იქ გარკვეული რაღაცა უნდა იგი, სცენა, თანხები არა, ეს ყველაფერი ჩვენ თვითონ მოვაგვარეთ. აუარებელის მეგობრები მყავს აქ, თუნდაც ბატონი დავით რეხვიაშვილი, რომელიც ორგანიზატორია ამ დღევანდელი დღის. მე მიხარია ამ ქალაქში, რომელთანაც მაკავშირებ ძალიან ბევრი წლები, ასამ სამაცხოვრებლებთან ერთად გამოდიოდით აქ, ჩემ მეგობრებთან ერთად გამოდიოდით, კონცერტებს ვატარებდით და დღესაც აი მიხარია, რომ ისე მოვიდა ის დრო, როდესაც ამ მრავალი ათეული წლის მერე ისევ წარვდგები რუსთაველი მაყურებლის წინაშე. ყველაზე ისეთი მთავარი ლუკმა, მე ვფიქრობ, ხვალინდელი საღამოა, ხვალ თეატრის უკან სკვერში 8 საათზე იქნება როკ მუსიკის და რეგი მუსიკის სინთეზი, ასე ვთქვათ, 2 საათნახევრიანი პროგრამა. აქვე მონაწილეობას მიიღებენ ახალგაზრდა მომღერლებიც. როკ მუსიკას წარმოადგენს ყველასთვის კარგად ცნობილი და საყვარელი ჯგუფი დესპანი, ხოლო რეგი მუსიკას ჯგუფი ამანკილა. ასე რომ ვეპატიჟები აუცილებლად მთელ რუსთავს ხადია ყველანაირი პოლიტიკური კუთვნილების გარეშე, იმდენად რამდენადაც ჯერ ერთი სკვერი ისეთი კარგი და თბილი ადგილია, მე თუ მკითხავ და არ არის ხოლმე ხშირად განებირებული აი ამ მუსიკალური რაღაცები, ზოგადად კულტურული ღონისძიებებით. ანუ ხვალ იქნება ძალიან მაგარი საღამო.